მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება კარტი. აი ეს ჩვეულებრივი კარტი, კლასიკური კარტი და წითელი და შავი ბრილიანტები. აი ეს. აი ეს ტარო. და რა თქმა უნდა, საუბარი გვექნება პირად ურთიერთობაზე, იმიტომ რომ 8 მარტი მოდის. 8 მარტი მოდის და დარწმუნებული ვარ, ზოგიერთები ელოდებით საჩუქარს მისგან, გამოხმაურებას, SMS, ზარს, ნაბიჯებს, სახში მოსვლას და ასე შემდეგ. ელოდებით რაღაცას მისგან, ხო? და აქედან გამომდინარე, შემდეგ მიხვდებით მის გრძნობებს, რა გრძნობით არის თქვენს მიმართ. ესე არ არის? ნახოთ აბა. Როგორ ხედავს უახლოვეს ერთ კვირას? უახლოვეს ერთ კვირას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში კარტი? ნახოთ, შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთან მიმართებაში ახლოს იყოს ეს ინფორმაცია, ან თქვენზე რეზონირდეს. და ნახოთ აბა რა ინფორმაცია გაჟღერდება. უახლოვესი 7 დღე. Uahlovesi 7 დღე. Ახლოვდება 8 მარტი. Აბა ვნახოთ. Თქვენ და ის პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს. მიმდინარეობს გაშლა, კარტის გაშლა, გაიშლება ჩვეულებრივი კარტი და შემდეგ დავახმარ წითელ და შავ ბრილიანტებს. Ესე იგი, მიმდინარეობს კარტის გაშლა ქალბატონებისთვის 8 მარტთან დაკავშირებით. Აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ, აი ამ ურთიერთობას როგორ ხედავს. ნახოთ კარტი. მიყვარს მე ეს კარტი, იმიტომ რომ ამ კარტს აქვს თავისი მნიშვნელობაც და ამავე დროს ტაროს მნიშვნელობაც. აი ნახეთ, აქ გამოჩნდა შეყვარებული მამაკაცი, კი ბატონო, თქვენზე შეყვარებული პიროვნება. ნახეთ, უფრო ეს არის ძალიან ემოციური ადამიანი, როგორ იცით. Ძალიან იმპულსური, ემოციური, რომანტიული ადამიანი. რომელსაც შეუძლია აი დროებითი სიყვარული რა, აი დროებით. რაღაც აი ესეთი გატაცებით სიყვარული. შეიძლება ერთეში გადაუყარდეთ. ამიტომ არა, ეს ძალიან ესეთი ისე მომივიდა მე, გადაუყარდეთ. ეს მაინც მანუკეშებელი არ არის თქვენთვის. Ну, чатвает, რომ არ მითქვამს. Хо, моглет, ამ ეტაპზე ჩანს შეყვარებული მამაკაცი თქვენს ხოვრებაში. Რომელსაც ძალიან უყვარხართ, რომელსაც სხვა ქალი არ არსებობს, моглет, თქვენს გარდა სხვა ქალი არ არსებობს მისთვის და ნახეთ მარტოა. Და ეს ყველაფერს ეცდება ეს მამაკაცი, რომ თქვენთან იყოს კარგ ურთიერთობაში და ხუთიანის კვერთხები ჩანს აქ, ცოტა ბოლოდროინდელი რაღაცა საუბარი იყო, რაღაცა კამათის ტოლფასი, ასეთი კამათი და ასე რომ ეხლა არის დაპაუზებული ეს ურთიერთობა. დაპაუზებული. ნახოთ ეხლა თქვენთვის რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება, შევეკითხოთ. Თქვენთვის რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება. სხვადასხვაგვარად მინდა გითხრათ, რომ იცით როგორი კაცია, ძალიან გულჩვილი, კეთილი, რომანტიული და თავისუფლად შეგიძლიათ, რომ ეს პიროვნება გვერდით კავდეთ სულ. ეს თქვენზეა უკვე დამოკიდებული. თქვენს ჭკუაზე, თქვენს გონიერებაზე, თქვენს ქალური ინტუიციაზე, თქვენს დიპლომატიაზე. იმიტომ რომ თვითონ ეს პიროვნება ძალიან ადვილად დამყოლია. შეგიძლიათ თქვენ რომ გვერდით კავდეთ აი ეს პიროვნება რა. შეგიძლიათ მისი დამორჩილება, ასე ვთქვათ. მოდით ვნახოთ აბა თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ამ პიროვნების, ასე ვთქვათ, გვერდით ყოფნა. იმედი გაქვთ რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც იქნება. აბა ვნახოთ, იმედი გაქვთ რომ ის გადმოდგავს ნაბიჯს. ანუ ამის იმედი გაქვთ. აბა ნახოთ, შეხედოთ, კი ბატონო, შეხვედრა, ორი ადამიანის შეხვედრა ჩანს. ორიანის მონეტები ჩანს. და თქვენ შეხვედრას როგორ ხედავს? თქვენ შეხვედრას როგორ ხედავს? აქ ჩანს სამიანის კვერთხები, ამ ადამიანს ენატრებით. სამიანის კვერთხები.
მას გონია რომ დასრულდა ეს ურთიერთობა. ის არის განცდებში, ლამის იტიროს. Რვა მარტი ახლოვდება. დააბავნაოთ რვა მარტამდე. ხო დარჩა რამდენიმე დღე, ხო? Რამდენიმე დღე დარჩა და აბავნაოთ ამ დღეებში მისი განცდები, ემოციები ვნახოთ. Მისი განცდები, მისი ემოციები ვნახოთ ამ დღეებში. Ნახეთ, შვიდიანის თასები ჩანს, ოცნებობს, ფიქრობს თქვენზე. Ოცნებობს და ფიქრობს, ორიანის კვერთხები ჩანს კიდევ. ნაბიჯების გადმოდგმა უნდა თქვენკენ. Ნახეთ, ორიანის კვერთხი. Არ იცის როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს. Გადმოდგას თუ არა ნაბიჯი, თუ შეიკავოს თავი. Მოვიდეს თქვენთან თუ არ მოვიდეს. Გავიდეს თუ არა ამ ურთიერთობიდან თუ დარჩეს და აი ასე შემდეგ. Თასაკუთარ თავზე ეკითხება და პასუხი ვერ უპოვია რა. Აბა ნახოთ შევეკითხოთ, რას გადაწყვეტს ბოლო-ბოლო. Რას გადაწყვეტს? Აბა შევეკითხოთ კარტს. Შევეკითხოთ. თქვენთან ურთიერთობა მისთვის არის, აი როგორც ენერგიების აი ემოციური გარღვევა. ემოციურ გარღვევას განიცდის ეს ადამიანი. Ცუდად გრძნობს თავს, ნახეთ. Კარგით, ეხლა მოდით შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? Ამ ურთიერთობის განვითარებას მიმდინარეობს აროს გაშლა ქალბატონებისთვის. Ამ ურთიერთობის განვითარება როგორ ხედავს? Ამ ურთიერთობის განვითარება და ვნახოთ აბა შევხედოთ. Ცხრიანის კვერთხები ჩანს. Ურთიერთობაში დაბრუნების რაღაცომღაც ერიდება, უკან რჩება ფეხები. Იმიტომ რომ ახსოვს მას ყველაფერი. Აქ ჩანს კიდევ მესამე პიროვნება, მესამე პიროვნება, რომელიც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. Კარგით, კარგით, ეს ძალიან სიღრმეებში ნურშევავთ ჩვენ აქ. Თქვენთვის რამდენად, ნუ როგორი ენერგეტიკით არის ეს ადამიანი თქვენს ურთიერთობაში, ნახოთ როგორი პოზიტიური თუ ნეგატიური, აბა ნახოთ. თქვენთვის ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის ეს ადამიანი. ძალიან ძვირფასია, მაგრამ თქვენი პატივმოყვარეობა არ გაძლევთ იმის უფლებას, რომ თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი. Თქვენ ელოდებით მისგან ნაბიჯებს. Აბა ნახოთ ახლა, უკვე ახლოვდება 8 მარტი და ნახოთ თვითონ. თვითონ 8 მარტის დღე. Როგორ ხედავს 8 მარტის დღეს თქვენთან მიმართებაში? როგორი იქნება? რამდენად პოზიტიური იქნება, ნეგატიური იქნება თუ როგორი იქნება? Რამდენად გაძლევთ საშუალებას, აი ეს ენერგიები, ეს მფარველი ენერგიები თუ რაც არის, რომ თქვენ იმოქმედოთ, რომ თქვენ იმოქმედოთ თამამად. Და საერთოდ მისი ნაბიჯები გვაინტერესებს, ხო? ნახოთ, 8 მარტი ახლოვდება. ოთხიანის თასები ჩანს. ოთხიანის თასები ნიშნავს აი იცით როგორი კარტია, რომ ოჯახების დონეზე რო იციან აი თქვენი ურთიერთობა და ხელს რო გიწყობენ. აი რაღაცა ესეთი. იმისმა ოჯახის წევრებმაც რო იციან, თქვენი ოჯახის წევრებმაც რო იციან იმისი არსებობა. 8 მარტს კარტი ხედავს აი ასეთნაირად. Თითქოს შეხვედრა ჩანს, კი ბატონო, ორიანის მონეტები ჩანს, შეხვედრა ჩანს. არ არის გამურიცხული. აი ნახეთ, შვიდიანის გულები ამოვიდა. ოცნება, ორივე ოცნებობთ შეხვედრაზე. როცა ორივე ოცნებობთ შეხვედრაზე, უკვე რაღაზია საუბარი. Რა თქმა უნდა, მოხდება ეს შეხვედრა და განხორციელდება. აბა ნახოთ, თქვენი შეხვედრა 8 მარტს. Савараудот сагамоти მოხდება ეს შეხვედრა. ეს ადამიანი ძალიან სერიოზულად ფიქრობს თქვენზე და სხვადასხვა სერიოზული პიროვნება არ თამაშობს. ემოციური პიროვნება, სერიოზული პიროვნება, რომანტიკული ადამიანია და ნახეთ, რას გიმზადებთ. გიმზადებთ თქვენ ძალიან ძალიან ესეთ კარგ შეხვედრას, ბედნიერ შეხვედრას. Ბედნიერი 8 მარტი ზოგადად თქვენთან მიმართებაში ჩანს როგორც ბედნიერი დღე.
ჩანს აქ საზღვარულო შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა, ბედნიერება, ორი ადამიანის ბედნიერება და წერია კიდევაც. ეს არის საზღვარულო გზა, საზღვარულო შეხვედრა, ამბორი, მოხვევა, გაცილება, გამოცილება. აი ნახეთ, აი ასეთი შეხვედრა ჩანს 8 მარტს თქვენთვის. Და მოდით აქვე შევეკითხოთ. Გაგრძელება ამ ურთიერთობის გაგრძელებას 8 მარტი და 8 მარტის მერე. Როგორ ხედავს? წითელი და შავი ბრილიანტები, როგორ ხედავს? 8 მარტი და 8 მარტის მერე, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაგრძელებას? Გაჩვენოთ. Აი. Თქვენი ერთად ყოფნა ჩანს. Ისევ გაგრძელება ურთიერთობის გაგრძელება, ისევ ეს პიროვნება ჩანს, სხვაზე სერიოზული პიროვნებაა, კიდევ მინდა ვიმეორებ სულ, რომ არ უნდა გაუშვათ ეს ადამიანი ხელიდან. Თქვენ ჩანხართ? კი ბატონო. Უკვე რაღაცა სხვადასხვა ინფორმაციები ამოდის, კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია მოდის აქ. Იმედი გაქვთ? კი ბატონო, იმედი გაქვთ ყველაფრის კარგის. Და აი რა ვუყოთ ამას, რომ გრძნობები, გრძნობებია ძალიან დიდი დოზებით. Ძალიან დიდი დოზით არის გრძნობები მისკენაც, თქვენკენაც. აი მოიტყვენ იღლებით აი ამ გრძნობებში. Და ხანდახან ცოტა არ იყოს კითხვის ნიშნებიც არის ამ ურთიერთობაში, მაგრამ აი ამ კითხვის ნიშნებს აჩენს ის პიროვნება. Თქვენ ეჭვიანობთ მასზე, იმიტომ რომ ზოგადად იცნობთ უკვე იმ პიროვნებას, რომ არის რომანტიკოსი, რომანტიული პიროვნება, ემოციური პიროვნება და ნუ ფიქრობთ, რომ შეიძლება სხვას გაიცნოს. Მაგრამ არა და არა, ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე. ისევ და ისევ ამოდიხართ ერთად. ეს პიროვნება დაინტერესებულია რაღაც თავისი ფინანსური საქმიანობით და მინდა გითხრათ, რომ წარმატებაც აქვს ფინანსურად. Დღის გზაზე ჩანს საჩუქარი, საჩუქარს ელოდეთ მისგან, ათიანის კვერთხები ჩანს, თქვენ ამ ურთიერთობისთვის ყველაფერს აკეთებთ, თუმცა ხართ დიდი დიპლომატი, რომ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება, კი ბატონო, და ჩემი რჩევა არ არის საჭირო და დარიგება, თქვენ თვითონაც გცოდნიათ, როგორ მოიმოქმედოთ. იცით, მეცოდება ეს კაცი თქვენს ხელში, მართლა. Მეცოდება, იმიტომ რომ ის ენერგეტიკულად სუსტია, ის არის ემოციური ადამიანი და თქვენ ასე ვთქვათ, მუჩი ყავთ აი ესე ჩაჭერილი. ნახეთ. აი. ცოდოა. მაგრამ ნუ აი ესე რა, ესეთი სიტუაცია. 8 მარტი თქვენთან მიმართებაში იქნება ძალიან ძალიან ბედნიერი დღე. Თქვენკენ მოდის თქვენი შეყვარებული მამაკაცი, აი ამ რაღაცა დაპაუზებული ურთიერთობის მერე, შერიგება, შეხვედრა, ამბორი, გულში ჩაკვრა და გასიერნებაც. აი ნახეთ, იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი ასე იქნება და ასეც იქნება. Და მოდი კიდევ ნახოთ, როგორ ხედავს კონკრეტულად 8 მარტს თქვენს შეხვედრას, თქვენ ორს როგორ ხედავთ? Თქვენ ორს როგორ ხედავთ 8 მარტს? წითელი და შავი ბრილიანტები ნახოთ. აი ეს. ასე ხედავთ 8 მარტს თქვენ ორს. ტუზის გული სწორ პოზიციაში არ არის ასე, არის ასე. ორი ადამიანი, რომლებიც ასე ვთქვათ, ერთმანეთს ეფიცებიან სიყვარულს, ეს ძალიან კარგია. Ძალიან კარგია, როცა ამ რაღაცა პაუზის მერე ისევ ხვდებიან ერთმანეთს წვილები, ხო? კარგია. იმიტომ რომ ისინი ამ დაპაუზების მერე გრძნობენ, რამდენად მნიშვნელოვანი არიან ერთმანეთისთვის. აი ეს არის. ზოგჯერ კარგია პაუზა, ზოგჯერ კარგია გათიშვა წვილის, როცა ცალკე რომ არიან, იმიტომ რომ მათ უნდა იგრძნონ მონატრება. Რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ის პიროვნება, მონატრება ხომ უნდა იგრძნოთ. ხო და აი ეს მონატრება ზუსტად ის მუხტი, რაზედაც დგას ურთიერთობა. ურთიერთობა ამ მუხტის გარეშე არ არსებობს უბრალოდ, ხო? უნდა იყოს მუხტი. და სწორედ ეს მუხტი ჩნდება 8 მარტს თქვენთვის და მის ცხოვრებაში და თქვენ ცხოვრებაში.
Ai seti iqo chveni dghevandeli gashla, gaishala chveulebrivi, klassikuri karti da tsiteli da shavi brilliantebi. Ai am dzyurpasi informatsiit. Didi madloba rom miqurit, didi madloba rom misminet, gamokhatit madlireba videos kvemot. Da like-et, da azkapet. Titulul თქვენი ლაიქი მნიშვნელოვანია თქვენთვის, პირველ რიგში, როცა კარგი ინფორმაცია მოდის ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. Damirekit, damimesijet, dautkat drosati da tkventvis gavshavot taro. Tkvensave shekitvebze, tkvenive chartulobit. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiarakhebuli. Minda gisurot jamrteloba, bednireba, kargat qopna da bednieri da mshvidobiani kvira qopiliqos tkven tskhovrebashi, tavisi rvamartianat. Mindagi surot, ce am făcut, bednireba da kargat qopna. Momoval shekhvedrat.